მოგესალმებით ვიძირფასო მაყურებლებო, ეს არის ცნობილი სტუმარი გურამთან. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარია ყველასათვის კარგად ნაცნობი სახე, წარმატებული მომღერალი, საუკეთესო ხმის მქონე ირმა არავიაშვილი. ირმა, ამჟამად რა ჟანრის სიმღერებია მოთხოვნადი მსმენელისთვის? ზოგადად ასე პასუხს ვერ გაგცემთ, თუ რა ჟანრის სიმღერებია მოთხოვნადი, იმიტომ რომ ჩემი თავიდან გამომდინარე გეტყვით, მე ვუსმენ იმას, რაც მომწონს და რაც ჩემ გულთან ახლოს მიდის. არ აქვს შესრულების მანერას მნიშვნელობა, არც თვითონ შესრულებას არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია ჩემ გულამდე მოვიდეს. ირმა, შენ და მარიამმა აფხაზეთზე შეასრულეთ სიმღერა. ამ კითხვას ვერ გავექცევით უბრალოდ. საიდან გაჩნდა ამ სიმღერის ჩაწერის იდეა, რომელსაც ასეთი დიდი გამოხმაურება მოყვა საზოგადოების და მსმენელის მხრიდან? მე და მარიამი ძალიან დიდი ხანია, რაც მეგობრობთ, ანუ დაქალობთ და ორივე პატრიოტები ვართ, ორივეს გვიყვარს ჩვენი სამშობლო. შესაბამისად ორივეს გვტკივა აფხაზეთი და ჩვენი დაკარგული ტერიტორიები და მივედით ერთ დასკვნამდე, რომ აფხაზეთზე გვემღერათ. ირმა, რამდენად მისაღებია შენთვის საზოგადოების კრიტიკა? საზოგადოების კრიტიკა რამდენად მისაღებია? მისაღები შესაძლოა იყოს, თუ ის ჯანსაღია, თუ რაღაც მე შემეშალა კონკრეტულ მონაკვეთში და ის გამისწორეს, მაგრამ მე მგონი არც ეგ არ უნდა იყოს მისაღები, იმიტომ რომ ადამიანს როცა, ანუ ადამიანი როცა ყოველთვის თავის სიმღერას კარგად მღერის და ერთხელ შეეშლება ან ორჯერ შეეშლება, მე მგონი ამის გამო ერთი ამბავი არ უნდა ატყდეს და თუ ვინმეს კონკრეტულად ის სიმღერა არ მოსწონს და ამიტომ ამბობს, რომ შენ ვერ მღერი ან ვერ ასრულებ კარგად ან რას გავს ეს სიმღერა, ეს თვითონ იმ ადამიანს არ მოსწონს და ამის გამო კრიტიკა არ უნდა წამოვიდეს მისი მხრიდან. ამიტომ ჩემთვის მისაღები არ არის, იმიტომ რომ არის რაღაცეები, რაც მე არ მომწონს, მაგრამ სხვას მოსწონს და ანუ ის გავლაძღო, ის სხვავისაც მოსწონს, ან თვითონ რაც მე არ მომწონს, იმას არ ნიშნავს, რომ ის ცუდია. მშობლის გარდა мама ვინ იყო შენთვის? ცოტა ესეთი შეკითხვა არის, რაზეც პასუხის გაცემა მიჭირს. мама ჩემთვის მშობელი, ну, რა თქმა უნდა, მშობელი იყო, მაგრამ იყო ყველაზე დიდი იმედი ჩემ ცხოვრებაში, რის გამოც დავიწყე მე ეს ყველაფერი, რომ მე მგონი, ანუ мама ჩემი იყო ისეთ ასაკში, რომ ყველა ადამიანი მიხვდებოდა, რომ მას ანუ დიდი ხნის სიცოცხლე აღარ ჰქონდა და ამ ადამიანმა მთელი თავისი განვლილი ცხოვრების გამოცდილება ჩადო ჩემში, გამიზიარა თავისი გამოცდილებები, ნასწავლი, საერთოდ ყველაფერი, რაც მან იცოდა, აღმზარდა, გამზარდა, ყველაფერს აკეთებდა ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის, დედა ჩემისთვის, ჩემი დისთვის, ანუ ოჯახისთვის და იმედი იყო იმისა, რომ მე რამეს მივახწევდი და ეს მე არ მინდოდა, რომ მე რამესთვის მიმეღწია, ან წარმატებისთვის, ან რაღაცა გამხდარიყავი, უბრალოდ მინდოდა, რომ ეს რაც მას სწავლა, არ ყოფილიყო ფუჭი და არ ყოფილიყო წყალში ჩაყრილი ეს ყველაფერი, მინდოდა, რომ მიმეღწია მისთვის, რომ მას იამაყა და მინდოდა, რომ მას გაეგო ის, რომ თავის შრომას ანუ ფუჭად არ ჩაუვლია. როცა ვუყურებდი, თუნდაც არ დამხმარებოდა, თუნდაც არ ქონოდა შესაძლებლობა იმის, რომ თუნდაც ჩემთვის მოეცა სიმღერის ჩაწერის ფული ან რაღაც, უბრალოდ რომ ვუყურებდი, ძალიან დიდი იმედი იყო და აი მხოლოდ მაგისთვის ვაკეთებდი საერთოდ ყველაფერს. უბრალოდ როცა გარდაიცვალა, მაშინ მინდოდა, რომ დამენებებინა საერთოდ ყველაფრისთვის თავი, რადგან მხოლოდ მისთვის ვაკეთებდი და მინდოდა, რომ მას დაენახა და ვინღამ ეყოლება მეთქი, ვინც ამას დამინახავს, თქო და ვინც ამას დაინახავს და ვისაც, ანუ ვისთვისაც ამას გავაკეთებ მეთქი. მაგრამ მე მივხვდი, რომ ამდენ შრომას წყალში ვერ ჩავყრიდი, რადგან შესაძლოა, რომ ის მიყურებდეს და საერთოდ არ მოეწონებოდა მე, რომ ყველაფრისთვის თავი დამენებებინა, რადგან
ვიცი, მართალია მას ჩემთვის სიტყვა მიყვარხარ, არასდროს არ უთქვამს, მაგრამ ანუ ამას გაგრძნობინებს, მხოლოდ სიტყვა არ არის რა. უნდა გრძნობდე თავისი საქციელები, თვალები, საუბარი. რაც არ უნდა უხეშად ელაპარაკა მამას ჩემთვის, რაც არ უნდა ეყვირა, ანუ გრძნობდი სიყვარულს, გრძნობდი რომ ის რო გიყვირის, ან მას წყინს, ან შენ რაღაც ცუდად მოიქეცი და ამის გამოსასწორებლად გიყვირის ამას და იმიტომ გეუბნებ ამ ყველაფერს და როცა ძალიან ცუდად გახდა მინდოდა რომ ანუ მეც, ანუ მეთქვა მიყვარხარ არა, იმიტომ რომ არასდროს არ ვიტყვამს мама ჩემისთვის რომ მიყვარხარ მეთქი და შესაბამისად ანუ ვერ საუბრობ ამ ყველაფერზე, ან ძალიან ძნელია რა. არც საქციელებით არ გამომდიოდა რომ დამენახებინა მისთვის რომ მე ის ყველაზე მეტად მიყვარდა, ანუ არ გამომდიოდა და ანუ მეთქი, ანუ გადავწყვიტე რომ ჩამეწერა სიმღერა მიმეცნ, ანუ ჩემი სათქმელი ის სიყვარული გადმომეცა სიმღერით, რომ მას მოესმინა, მას გამეხარებინა, უბრალოდ რომ გამეხარებინა, როგორია მთელი ამდენი წლის განმავლობაში არასდროს არ გითქვამს რომ შენის გიყვარს. და სანამ ცოცხალი იყო, ანუ ძალიან ბევრი ფინანსები დაჭირდა ამ ყველაფერს, ვაგროვებდი რომ მომესწრო, რომ ის უბრალოდ არ წასულიყო, რადგან მე ძალიან ცუდად ვიგრძნობდი თავს, რომ ელემენტარული სიტყვაც ვერ ვუთხარი. მინდოდა ამდენი წლის დაგროვებული გრძნობა ერთბაშად მეთქვა და სიმღერით მეთქვა, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და გარდაცვალებიდან 2 თვით ადრე მოვასწარი ეს სიმღერა. და უბრალოდ ჩაწერა მოვასწარი 2 თვით ადრე და მე გადაღებასაც დრო უნდა. საერთოდ ყველაფერს დრო უნდა და მე კლიპში мама ჩემი გადავიღე, ძალიან ცუდად იყო უკვე მაშინ. და მხოლოდ სამჯერ მოასწრო ამ სიმღერის მოსმენა და ამ სიმღერის მოსმენისას სულ ტირო და სულ უხარო და სიტყვებს მამეორებინებდა იქ, რასაც ვამბობდი, იმ სიტყვებს მამეორებინებდა, ანუ შენ მითხარი ეს, ანუ ამას ხო უსმენ, მაგრამ შენ მითხარი, ან ძალიან ძნელია რა, ანუ ამას ვერ ვიტყვი. ფიქრობ რომ უთხარი შენ სათქმელი მამას? ირმა, რას ნიშნავს შენთვის იყო კარგი მომღერალი? ჩემთვის კარგი მომღერლობა არ ნიშნავს თვითონ, ანუ კარგ მომღერლობას. ჩემთვის კარგი მომღერალი არის, როცა შენ სათქმელს გადმოსცემ გულით. და ვის, ანუ ვიღაცისთვის არ წერ, აი ხომ არიან რომ წერ უბრალოდ შეკვეთით და შემდეგ შენ ამას მღერი. ეს ჩემთვის მიუღებელია. ირმა, რატომ ეძინა ქათამ შენ საძინებელში? იმიტომ რომ ძალიან მიყვარდა ეს ქათამი, იმიტომ რომ ჩემი გაზრდილი იყო. თან, ანუ როგორ გითხრათ, ესე გამოჩეკვისთანავე მე გავზარდე და უბრალოდ ადამიანს როცა ფანქარი გაქვს, ისიც კი გიყვარს, ანუ დიდი ხანი როცა გაქვს და ცოცხალი არსება არის და როცა ცოცხალას არსებას ზრდი, უფრო სხვანაირია და ანუ ხალხი ამას ძალიან სხვანაირად იგებს და არ ვიცი რატომ, ჩემი გაზრდილი იყო და მიყვარდა და არ ვიცი, ზოგადად ცხოველებიც ძალიან მიყვარს, ფრინველებიც ძალიან მიყვარს და ეს ქათამი იმიტომ შემიყვარდა რომ მე გავზარდე და ყველა ადამიანს მე მგონი შეუყვარდება თავისი გაზრდილი. ციცილა რო, ანუ ციცილები თავიდანვე მიყვარდა, მაგრამ როგორია ეხლა გაზარდე, გახდა ქათამი და აღარ გიყვარს? შენი გაზრდილია და თან მიჩვეული როცა არის, გრძნობდი რომ მასაც უყვარდი. ირმა, ექსპრომტად ექსკლუზიურად ჩვენი ტელემაყურებლისთვის რა სიმღერას შეასრულებდი? რომელსაც თქვენ მეტყვით. მოდი ქრიზანთემები მიმღეროთ, ეს შენი რეპერტუარიდან ყველაზე აქტუალურია დღესდღეობით და ქუჩაში რომ გაივლი ყველა ღიღინებს ამ სიმღერას. კარგით შევასრულოთ ქრიზანთემები. როგორ მიმართავ ჩვენს ტელემაყურებელს? მოკლედ გიძღვნით ამ სიმღერას და იმედია მოგეწონებათ და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. Thank you.
ვიცი